თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით შეპეს მენეჯმენტ სერვისი და შეპეს ბურჯი 2,373,475 ლარი დაჯარიმდნენ. პროცესზე არ დაკმაყოფილდა კომპანიების მიერ წარდგენილი არცერთი მტკიცებულება და არცერთი შუამდგომლობა. სახელმწიფო აუდიტი სამსახურმა ბურჯი და მენეჯმენტ სერვისის ქართული ოცნების სასარგებლოდ უკანონო პოლიტიკური შემოწირულობის განხორციელებაში დაადანაშაულა. შეპეს ბურჯის ადვოკატი ალაკ ახნიაური აცხადებს, რომ შეპეს ბურჯი ქართული ოცნების ოფისებში სარემონტო სამუშაოებს კერძო კომპანიის შეპეს მენეჯმენტ სერვისის დაკვეთით აწარმოებდა და მას უშუალო შეხება არ ქონია პოლიტიკურ ორგანიზაციასთან. გარდა ამისა, იღებდა შესაბამის ანაზღაურებას, რომლის დამადასტურებელი ყველა ოფიციალური დოკუმენტი არსებობს. კომპანიებმა დაკისრებული თანხა 7 დღის ვადაში უნდა გადაიხადონ. მათ აქვთ უფლება საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება 48 საათში სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრონ. კონტროლის პალატამ ადრე აყალბებდა მხოლოდ ფორმულებს და ეხლა უკვე გადავიდა მტკიცებულებათა გაყალბებაზე, ვინაიდან ჩვენს მიერ წარდგენილ მტკიცებულებებში ჩადო, ალბათ არ ვიცი, თავიანთ სამსახურში თუ სხვის მიერ შედგენილი მტკიცებულება, მე არ ვიცი, ამას ალბათ გამოძიება დაადგენს და ამ ყალბი მტკიცებულების საფუძველზე ფაქტობრივად გამოიტანა აღნიშნული ჯარიმა.